მოგესალმებით. ჩვენ დღევანდელი ბრიფინგის თემა არის უვადო თავისუფლება აღკვეთილების მდგომარეობა ზოგადად საქართველოში და კონკრეტული მაგალითებს ჩვენ გვინდა რომ ვისაუბროთ. მოგეხსენებათ, დღეს საქართველოში არის დაახლოებით 80, შეიძლება ცოტა მეტი, უვადო თავისუფლება აღკვეთილი. უვადო თავისუფლება აღკვეთილი ნიშნავს იმას, რომ მათ არ ნიშნავს, რომ სამუდამოდ უნდა ის. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით 20 წლის ვადის მოხდის შემდეგ თვითონ სასამართლო განიხილავს მათ პირობით გათავისუფლების საკითხს. არის 5-წლიანი, 10-წლიანი პირობით გათავისუფლება, მაგრამ ჩვენ გვინდა შევეხოთ იმ საკითხს, რომ დღემდე მიუხედავად იმისა, რომ უვადო თავისუფლება აღკვეთილებისთვის ეს კანონი მოქმედებს, არის უკვე რამდენიმე უვადო თავისუფლება აღკვეთილი, მაგრამ მათ მიმართ ეს კანონი არ ყოფილა გამოყენებული, ვინც 20 წელი მოიხადა, ისინი დღემდე ჯერ არც ერთი პატიმარი არ ყოფილა გათავისუფლებული ვადამდე. ერთადერთი შემთხვევა იყო ზურაბ რეგვაძის შემთხვევა, ის გათავისუფლდა, მაგრამ დანარჩენი, საერთოდ ზოგადად მოგახსენებთ, რომ უვადო თავისუფლების აღკვეთა საქართველოში შემოვიდა კანონში 1997 წლიდან. ამიტომ უკვე გასულია 20 წელზე მეტი, როცა პირველი უვადო თავისუფლება აღკვეთილები იყვნენ. იყო პრეცედენტებიც, როდესაც უვადო თავისუფლება აღკვეთილი იყო ადამიანი და ის შემდეგ გამოირკვა გარკვეული წლების შემდეგ, რომ თურმე ტყუილად იყო გასამართლებული და გამამართლებელი განაჩენი დადგა, მაგალითად გია გუჩიანი და ნიკა ჩემია იყო ასეთი, როდესაც მათ ბრალდებოდა კვლელობის შეკვეთა და გამოირკვა, რომ სულ რამდენიმე წლის წინ მოხდა. მე ვიცავდი პირადად მათ და ჩემთან ერთად კიდე სხვა ადვოკატები და მოახერხეთ ჩვენ ის, რომ დავამტკიცეთ 11 წლიანი პატიმრობის შემდეგ, რომ ისინი იყვნენ უსამართლოდ და უკანონოდ დაკავებულები. არის კიდევ ერთი პატიმარი დღესდღეობით, რომელიც ეს არის თეიმურაზ შარაშენიძე, იგივე ბაჩო შარაშენიძე, რომელიც უკვე მე-16 წელია იხდის სასჯელს თითქოს 2002 წელს განხორციელებული მკვლელობისთვის და მის მიმართაც არის ძალიან ბევრი მოცემულობა და მტკიცებულება იმისი, რომ ჩვენ მივაღწევთ მის გამართლებას. თუმცა ეს თითქმის 3 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ახალი გამოძიება მიმდინარეობს, ამ ახალი გამოძიების ფარგლებში ბევრი ახალი მტკიცებულება გამოიკვეთა და ამის თაობაზე ცოტა მოგვიანებით კონკრეტულად მოგახსენებთ, მაგრამ მე მინდა ახლა ჯერ ზოგადი სურათი რომ გაიგოთ თქვენ უვადო თავისუფლება აღკვეთილების მდგომარეობის, მათი უმრავლესობა სასჯელს იხდის მერვე დაწესებულებაში, პენიტენციურ დაწესებულებაში და ნაწილი იხდის მე-6 პენიტენციურ დაწესებულებაში რუსთავში, ანუ გლდანის ციხეში, რუსთავის ციხეში. დაახლოებით 80%, 70% არის გლდანის ციხეში, რამდენიმე ადამიანი არის ბათუმის ციხეში. აქედან გამომდინარე, რა შეღავათები შეიძლებოდა შეხებოდა და არ შეეხოთ, იგივე ამნისტიასთან დაკავშირებით იყო ამაზე ძალიან დიდი საუბრებიც და მოთხოვნებიც, რომ როდესაც 2012 წლის 28 დეკემბრის ამნისტია გამოცხადა, მათ უნდა ყველას შეხებოდა ეს ამნისტია, იქ პირდაპირ ეწერა, აი იქ ცალკე არ იყო გამოყოფილი უვადო თუ ვადიანი, მაგრამ რეალურად, რადგან არ იყო გამოყოფილი, რომ უვადოს არ შეეხოს და შეეხოს, უნდა შეეხოს ყველას. მაგრამ დადგა ალტერნატივის პრობლემის წინაშე სასამართლოც, რომ აი რანაირად უნდა მოვაკლოთ ერთი მეოთხედი უნდა მოკლებოდა ყველას. და მართლაც იხილავდა სასამართლო ამ განცხადებებს უვადოების, რომ ამ ამნისტიის საფუძველზე მოაკლდეს უვადოს ერთი მეოთხედი და დარჩეს უვადო. აი ესეთი პრობლემა იყო, ხო აბსურდია, ხო? 1/4 მოაკლდათ, მაგრამ დარჩა თუვად. ეს რა არის მოთხოვნა? მოთხოვნა არის ის, რომ ესე იგი, აი ეს ამნისტია, რომელიც უნდა შეხებოდა და უადოების 1/4 როგორ მოაკლოთ, ჩვენ თავაზობდით ფორმულას, რადგან 20 წლიანი ვადა არსებობს და არის კიდევ 25 წლიანი ვადა სრულად გათავისუფლების, 25 თუნდაც 25 წლიანი ვადა აეღოთ და 25 წლიანი ვადისთვის მოეკლოთ 1/4.
ეს არის დაახლოებით 25 წლიანი ვადის 1/4 დაახლოებით 5-6 წელი, 6 წელის მოკლების შემთხვევაში ეს არნიშნავს ამნისტია, არნიშნავს იმას, რომ ყველა ხვალვე გაიღება კარი და ყველა უვადო გამოვა გარეთ. ეს ნიშნავდა იმას, რომ 15, 17, 19, 20 წელი ვინც მოიხადა უკვე და მითუმეტეს როცა სასამართლო იხილავს გარკვეული ექსპერტები არიან კომისია თვითონ დახასიათებას აძლევს საჯელახსულების დაწესებულება თუ ეს ადამიანები არ არიან საშიში საზოგადოებისთვის ასეთ შემთხვევაში უნდა იყოს საშუალება რომ ისინი მათ მოიპოვონ თავისუფლება იმიტომ დიახ, ნიშნავს უვადოს, მაგრამ საერთაშორისო ნორმების მიხედვით ევროპაში 8-დან 14 წლამდე, როდესაც მოიხდიან სასჯელს უვადო თავისუფლება აკვეთილები, იქაც არის რა თქმა უნდა უვადოს თავისუფლების აკვეთა, ამის შემდეგ არის დაშვებული გადასინჯვა ამ მათი პატიმრობის, არა თვითონ საქმის გადასინჯვა, რომ მტყუანია თუ მართალი, არამედ რა როგორ იქცეოდა ამ ხნის განმავლობაში, რამდენად საშიშია საზოგადოებისთვის, რამდენად შეიცვალა, შეიძლება არც არის ადამიანი გამოსაშვები, არის ეგეთიც, ხო? თქვენ ხამბობთ, რომ ჩვენ ესეთი პატიმარი ყავს 80 ადამიანი. დაახლოებით. ამ 80-დან, თქვა, რამდენი შეიძლება იყოს ისეთი, ვისაც ესე კუთვნოდა და ამ დროზე ბევრი იყო და ეს არის თქვენი მოთხოვნა? ჩვენი მოთხოვნა. არ არის მართლაც. ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ ეკუთნოდაზე არ არის. უვადო თავისუფლება აღკვეთილებს, ვადიანით უნდა შეცვლოდათ, ვინაიდან ამას ითვალისწინებდა ამნისტია და გარდა ამის არსებობს კიდევ ერთი ფორმა მათ მიმართ, ეს არის პრეზიდენტის შეწყალება და სხვათაშორის როგორც ემას რა ქვია, სააკაშვილის დროს, როგორც მარგოლაშვილის დროს იყო შემთხვევები, როდესაც მოხდა შეწყალება, ოღონდ პირდაპირ გამოშვება კი არა, უვადო თავისუფლების აღკვეთა შეიცვალა ვადიანით. მაგალითად, უვადო შეიცვალოს ვადიანით, ასეთი ბძანებაში ეს წერია და გათავისუფლების ვადა დაუდგინდეს 2025 წელი, 2023 წელი, 30 წელი, მაგრამ იქ ვადა უკვე იყო განსაზღვრული, იმიტომ რომ როდესაც ადამიანმა არ იცის, რომ მას შეიძლება პერსპექტივა ქონდეს გამოსვლის, წარმოიდგინეთ, ახლა ის ყველაფერზე წამსვლელია, ხო, ის არაფერს არ კარგავს. დიახ, განიხილონ ინდივიდუალურად და გარდა ამის ახლა რადგანაც მე დავასრულებ ახლა პირდაპირ იმაზე ბაჩო შარაშენიძეზეც ვიტყვი ამ ადამიანს ახლა დეტალურად მისი საქმის განხილვის დრო და საშუალება აქ არ არის, მაგრამ აი ერთ მომენტს ვიტყვი. ევროპული ევროპის საპარლამენტო ასამბლეის ერთ-ერთ დოკუმენტს წაგიკითხავთ, სადა პირდაპირ არის ესეთი ჩამონათვალი კრიტერიუმები, ვის თვლიან ისინი პოლიტიკურ პატიმრებად. და 4 კრიტერიუმია და ერთ-ერთი კრიტერიუმი არის, რომ პოლიტიკური პატიმარი არის ადამიანი, რომელიც დაპატიმრებას საფუძვლად დაედო არაადეკვატური და საკამათო მტკიცებულება და არსებობს საფუძვლიანი ვარაუდი, რომ მოწმის ჩვენება, რომლის გათვალისწინებითაც მოხდა პატიმრობის გამოყენება, ყალბია. ბაჩო შარაშენიძის შემთხვევაში ერთადერთი მოწმის ჩვენებით არის ის მსჯავრდებული, რომელმაც არათუ ეს არის რა ქვია ყალბი ჩვენება, არამედ თვითონ ეს ადამიანი იძახის, რომ მე ცრუ ჩვენებით დავაბრალე ამ ადამიანს მკვლელობა და დღეს გამოდის არამხოლოდ ის, არამედ ექსპერტიზის დასვლა ყველაფერი ადასტურებს იმას, რომ ბაჩო შარაშენიძე დღეს არის ისეთი პატიმარი, რომლის მიმართაც შეიძლება გამოყენებული იყოს ეს ტერმინი პოლიტიკური პატიმარი, ვინაიდან სწორედ ერთადერთი ყალბი ჩვენებით და თვითონ ამ ჩვენების მიმცემის აღიარებით, რომ ეს ჩვენება ყალბია, არის ის დაპატიმრებული, სხვა მტკიცებულება მას არ გააჩნია. მოდი. მოგესალმებით. არა, კი ბატონო. მოგე მოგესალმებით. მინდა დავიწყო იმით, რომ პოლიტიკურმა პროცესებმა წინასაარჩევნო
პერიოდმა ფაქტიურად ბოლომდე შთანთქა ადამიანის უფლებები და ის პრობლემები, რომელიც საზოგადოებაში არის. მე ვიცი, რომ დღეს ყურადღება ძირითადად მიმართულია მაინც პოლიტიკური პარტიების ინტერესებისკენ, მაგრამ რჩება საზოგადოებაში ისეთი ჯგუფები, ადამიანთა ისეთი ჯგუფები, რომლებიც ნამდვილად არიან დაუცველნი, მათი უფლებები არის შელახული და დღეს ამის შესახებ სამწუხაროდ ქვეყანაში უფლება დამცველებიც ფაქტიურად აღარ საუბრობენ. გელამ ისაუბრა როგორც იურისტმა იმ პრობლემებზე, რომელსაც შეეხო, რომელიც ეხებოდა უადო თავისუფლება აღკვეთილებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ როდესაც პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლები, იგივე თუნდაც ყოფილი პრეზიდენტი საუბრობს იმაზე, რომ მე თვითონ გავხდი მსხვერპლიო, ჩემივე უსამართლო სასამართლოსიო, თუმცა რა თქმა უნდა ეს თემა საკმაოდ საკამათოა, რამდენად მსხვერპლი გახდა ის, როდესაც დღემდე თავისუფლებაზე დადის პირი, რომელსაც ჰქონდა უმაღლესი თანამდებობა და რომლის მმართველობის დროსაც ქვეყანამ დაკარგა ტერიტორიების 22% და ასე შემდეგ, აღიარებული იქნა, რომ ციხეებში იყო წამება და ღირსების შემლახავი მოპყრობა. ეს კიდე საკითხავია, როგორ გახდა ის მსხვერპლი თავისივე უსამართლო სასამართლოსი, მაგრამ ის, რომ მისი უსამართლო სასამართლოს შედეგია დღეს უამრავი ადამიანის პატიმრობა ციხეში, ეს სახეზია. მე ვიცი, რომ ხელისუფლებამ 2012 წელს ცადა, რომ გამოესწორებინა ეს წინა ხელისუფლების დანაშაული ამნისტიით, მაგრამ სამწუხაროდ, როგორც აქ გელა მისაუბრა, ეს ამნისტიაც აღმოჩნდა შერჩევითი და შეეხო მხოლოდ ნაწილს ადამიანებისას და არ შეეხო იმ ადამიანებსაც კი, ვინც მოხსენიებული იყო ამნისტიაში, რომ მათ უნდა შეხებოდათ. ანუ, როდესაც საუბარი იყო, რომ 1/4 უნდა შეხებოდა ყველა პატიმარს იმის გამო, რომ ყველა ადამიანი 9 წლის განმავლობაში, ანუ ნაციონალური მოძრაობის 9 წლის განმავლობაში დაქვემდებარებული იყო წამებასა და ღირსების შემლახავ მოპყრობას და ამიტომ ის ეხებოდა ყველას, ამ ყველაში იგულისხმებოდა ამნისტიის ტექსში ის, რომ უვადო პატიმრებს ეს სასჯელი უნდა შეცვლოდათ ვადიანით, რომ სასამართლოს დაედგინა მათთვის 1/4-ის ჩამოკლება. ანუ იქ არ იყო საჭირო, უბრალოდ შეიძლებოდა, რა თქმა უნდა, უფრო მეტად ყოფილიყო დაკონკრეტებული უვადოების მიმართ, მაგრამ ოდესაც საუბარი იყო, რომ 1/4 უნდა შეეცვალოს, კანონმდებლები ვალდებულნი იყვნენ ქვემდებარე კანონებით დაერეგულირებინათ ისე, რომ უვადოებს ეს 1/4 შეხებოდათ, ეს არ შეეხოთ. ასევე უსამართლოდ ზიან დღეს ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის დროს გასამართლებული ნარკოტიკებზე თუ სხვა დანაშაულებზე მყოფი პირები, ვინაიდან თქვენ იცით, რომ როგორი მაღალი იყო სასჯელები, თუნდაც ნარკოტიკის მოხმარებისას სააკაშვილის რეჟიმის დროს, და დღეს ჩვენ გვყავს უვადო პატიმარი ასევე ნარკოტიკების მოხმარებაზეც კი სააკაშვილის რეჟიმის დროს გასამართლებული. როდესაც დღეს ფაქტიურად რაზღებულობთ, ღებულობთ, რომ იგივე მუხლებით ადამიანები შეიძლება საერთოდ გათავისუფლებული იყვნენ საპროცესო შეთანხმებებით, ჯარიმებით და სხვა სანქციებით გათავისუფლებული პატიმრობიდან, ან აქვთ მათ ძალიან დაბალი 5-3-2 წელი მისჯილი, მაშინ როდესაც სააკაშვილის რეჟიმის დროს იგივე მუხლებით გასამართლებული ადამიანების სასჯელებს 12-15-18 და გეუბნებით, რომ აგერ უვადო პატიმრობაც აქვს პირს. აქედან გამომდინარე, როდესაც დღეს პოლიტიკოსები საუბრობენ ბოდიშებზე და პრეზიდენტმაც ბოდიში მოიხადა და ზოგიერთმა მისი გუნდის წევრმა ბოდიში მოიხადა, აი ბოდიშით იმ წლებზეო, მაგრამ არ საუბრობენ, როგორ უნდა მოხდეს აი თუნდაც აი ამ ერთი სეგმენტის უსამართლო სასამართლოების, უსამართლო პროკურატურებისა და ასე შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროების მიერ ჩადებული ნარკოტიკებითა თუ სხვა აკრძალული ნივთებით გასამართლებული ადამიანების გათავისუფლება. ამაზე თვითონ ეს გუნდიც, ვინც დღეს ამ პრობლემას აღიარებს, ამაზე არ საუბრობს წინასაარჩევნოდ და მე ვფიქრობ, რომ ესეც გასათვალისწინებელია, ვთქვათ, მათი ხელისუფლებაში ღმერთმა დაიფაროს დაბრუნების შემთხვევაშიც კი ისინი როგორ უყურებენ ამ პრობლემას და საერთოდ უყურებენ თუ არა ამ პრობლემას. მე მიხარია, რომ დღეს საქართველოში ჩვენს გარდა კიდევ შეიქმნა ახალგაზრდების ჯგუფი, რომელიც აქ არის წარმოდგენილი და არ ვიცი რამდენად მიეცემათ მათ საშუალება, რომ დაიწყეს ფიქრი იმაზე, რომ ეს პრობლემა არის სერიოზული, რაზედაც ჩვენ ახლა საუბრობთ,
მათ შორის ერთი ყოფილი პატიმარია და დაიწყეს საუბარი იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ახალი დღევანდელი ხელისუფლება აპირებს ამნისტიას ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ და ამ ადამიანებს აქვთ ინიციატივა ასევე თავისი ხედვა მიაწოდონ ამნისტიის ავტორებს, ანუ პარლამენტარებს, და დაანახონ ის პრობლემა, რომელიც ნამდვილად დგას დღეს პენიტენციურ დაწესებულებებში. ეს არის ადამიანის უფლებების უხეში დარღვევა, როგორც მე გითხარით, ანუ შერჩევითად ერთი და იგივე მუხლით ნაკლები სასჯელებით მისჯილი ადამიანები და იმავე მუხლით ძალიან მაღალი სასჯელებით მისჯილი ადამიანები, რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს გამოსწორებული და ამ ადამიანებს აქვს თავიანთი წინადადება, რომელიც პარლამენტს უნდა მიაწოდონ. ეს არის ახალგაზრდების ჯგუფი, რომელმაც კარდაკარ 50,000-ზე მეტი ხელმოწერა შეაგროვეს და ერთ-ერთი ვიტყოდი საკმაოდ ისე ვთქვათ სამარცხვინო ფაქტია, რომ ერთ-ერთი დეპუტატობის კანდიდატი ეს კობაიძემ ეს ხელმოწერები თავის ოფისში შეინახა ისე, რომ სამწუხაროდ პარლამენტამდე არ მივიდა, მაგრამ ამ ადამიანებს ეს გაკეთებული აქვს და მე იმედი მაქვს, რომ ეს კანონპროექტიც ნახავს დრიშუკს და ეს ხელისუფლების მხრიდან იქნება გათვალისწინებული. ანუ რაზე მინდა ხაზის გასმა, რომ პოლიტიკურმა პროცესებმა არ შეიძლება ჯანსაღ საზოგადოებაში შთანთქოს საზოგადოების ინტერესები და მხოლოდ მედიაც და სამოქალაქო საზოგადოებაც გადართული იყოს მხოლოდ პოლიტიკოსების ინტერესებზე. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ დღეს იგივე პრობლემები, რა პრობლემებზედაც ჩვენ წლების წინ საუბრობდით დგას პენიტენციურ დაწესებულებაში, ამას სჭირდება მოვლა, ამას სჭირდება საკანონმდებლო რეგულაციები და ჩვენ ვართ მზად იმისათვის, რომ ხელისუფლებას დავეხმაროთ ამ პრობლემის გადაწყვეტაში. მთავარი არის, რომ ეს ადამიანები, რომლის უფლებებიც დაირღვა წინა ხელისუფლების დროს, უსამართოდ მიესაჯათ უვადო პატიმრობა ან მაღალი სასჯელები და დღეს იგივე მუხლებით არის გაცილებით დაბალი სასჯელები, ეს ადამიანი იქნება გათავისუფლებული. ეს საშუალებაა პირობითი ვადამდე გათავისუფლება, შეწყალება და ასევე ამნისტია. მაგრამ ვინაიდან პრაქტიკამ გვაჩვენა, რომ დღევანდელი პრეზიდენტი არ იყენებს შეწყალებას სამწუხაროდ, იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც ის უნდა იყენებდეს ამას, იმიტომ რომ ოდესაც მოხვედი ხელისუფლებაში და ამბობ, რომ ეს ხალხი არის უსამართო, სასამართლოს მსხვერპლი, არ გადახედე იმ სიებს, ვინ არიან გასამართლებული წინა რეჟიმის სასამართლოების მიერ და რა სასჯელები აქვთ, და ამაზე არ შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელიც ამას შეისწავლიდა, მე ვფიქრობ, რომ უფლებათა დამცველებმა ეს პრეზიდენტსაც, პარლამენტსაც უნდა შეახსენონ და მოთხოვონ, რომ აღმოიფხვრას ეს პრობლემა.